რუსეთ-საქართველოს ომის 8 წლის თავი აღნიშნეს რუსთავშიც. რუსთავის მერმა ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარემ და თვითმმართველობის სხვა წარმომადგენლებმა აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცების ოჯახის წევრებთან ერთად გმირთა მემორიალი გვირგვინებით შეამკეს და რუსთაველი ჯარისკაცების საფლავები მოინახულეს. 2008 წლის ომში 5 რუსთაველი ჯარისკაცი ვახტანგ გზირიშვილი, გიორგი ჯავახიშვილი, კახაბერ თავგორაშვილი, ლევან იოსებიძე და ბესიკ კაპანაძე დაიღუპნენ. ნებისმიერი ქართველი, ვინც ამ დროს გაიხსენებს ყოველთვის რაღაც ემოციაში, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი ქართულ ისტორიაში და ბევრმა ქართველმა გმირმა თავი შეწირა საქართველოს თლიანობას, საქართველოს ერთიანობას. ხა ჩვენ რამოდენიმე ადგილზე ვიყავით, მათ შორის გამოფენა ნახეთ ამ ვაჟკაცების ან პირადი ნივთების და რაღაც ძალიან ემოციური მომენტი იყო. 8 წელი გახდა, ეხლა წეღანაც ვიზამ 8 დღესავით გაირბინა. ჩემი შვილი, ერთადერთი შვილი. და სამი შვილი დამიდო. სამი შვილი მხავს. 14 წელი იმსახურა სისტემაში.